კორონავირუსის შედეგად გამკაცრებული შეზღუდვები, დახურული საკვებით უსავაჭრო ობიექტები და კერძო კომპანიების ოფისები, მოქალაქეების ნაწილი სამსახურის გარეშე რჩება ან დროებით უხელფასო შებულებაში არიან. რა უნდა ქნას სახელმწიფომ შექმნილ სიტუაციაში? რას აცხადებენ არასამთავრობო ორგანიზაციები და რა რეკომენდაცია აქვთ მათ მთავრობის მიმართ? ალექსი მეგრელიშვილმა გაარკვია დეტალები, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში იგვერთვება. ალექსი, გისმენთ. იქიდან გამომდინარე, რომ კორონავირუსის საფრთხებიდან გამომდინარე სამსახურების უმეტესობა იკეტება, ან უკვე დაიკეტა, ადამიანებს, რომლებიც სამსახურებში მუშაობენ, მოუწიათ იძულებით უხელფასო შებულებაში გასვლა. დამსაქმებელი მათ ან ვერ უხდის შესაბამის კომპენსაციას. ჩვენ ვესაუბრეთ ამ ადამიანებს, რომლებიც შემოსავლის წყაროს გარეშე დარჩნენ. ისინი ამბობენ, რომ წინ მძიმე დღეებია და არ იციან, როგორ შეძლებენ ცხოვრებას, მაგალითად ელემენტარულად როგორ შეძლებენ თუნდაც კომუნალური გადასახადების გადახდას. თანამშრომლები ყველა შეგულება. რამდენი ხნით არის უფასო შეგულებები? წესითა აპრილიდან გასერ როგორც მითხე ჩვენ არ ვიკითხებ ჩვენ და ცოვა არის. რა იცი რა ინფორმაცია აქვს? გადაფუტენ გახსნი აპრილიდან. და ფაქტიურად შემოსავლის გარეშე ჩემი, ხო? ალბათ რა ვიცი, ეგ იცის თვითონ მეპატრონებს, თორმე მეაპირი არ იცი მაგის შესახებ. დასაქმებულთა უფლებებს ეხმიანება არასამთავრობო ორგანიზაცია EMC, რომელიც ადამიანის უფლებების დაცვაზე მუშაობს. ისინი ამბობენ, რომ სახელმწიფომ ამ შემთხვევაში ადამიანები, რომლებიც დარჩნენ შემოსავლის გარეშე, უნდა ჩართონ სოციალურ პროგრამაში და შრომის უუნაროდ გამოაცხადონ დროები და შესაბამისად მათი ხელფასების პროპორციული ანაზღაურება გადაუხადონ და ასევე EMC მოუწოდებს კერძო დამსაქმებლებსაც, რომ მათ გამოიჩინონ მაღალი სოციალური პასუხისმგებლობა და თუ აქვთ რესურსი და თავის დამსაქმებელს გადაუხადონ ადოსანაზღაურება. დასაქმებულები, რომელიც ვერ გადიან სამუშაოზე, მიჩნეულ იქნენ დროებით შრომის უნარობად. ამ შემთხვევაში დაუშვებელია შრომითი კონტრაქტის შეწყვეტა ერთის მხრივ დამსაქმებლების მხრიდან და მეორის მხრივ სახელმწიფომ უნდა უზრუნველყოს ეს ადამიანები დახმარებით, ანუ სახელმწიფომ დაუყისირათ, უნდა ჩართოს ეს ადამიანები სოციალური დაცვის პროგრამაში. ეს იქნება გამოსავალი ძალიან ბევრი ადამიანისთვის და ეს უნდა იყოს სახელმწიფოს პრიორიტეტი. ჯანდაცვის სამინისტროში კი აცხადებენ, რომ სახელმწიფო უწყებებს უკვე აქვს დაწყებული მოლაპარაკებები დამსაქმებლებთან, რადგან ამ ადამიანის უფლებები, რომლებიც მუშაობენ, თუმცა მოულოდნელად კორონავირუსის გამო დარჩნენ ანაზღაურების გარეშე, მათ ამ ადამიანების უფლებები არ შეილახოს და მინისტრის მოადგილის განცხადებით მომავალ დღეებში, უახლოეს დღეებში გამოჩნდება პროგნოზი, თუ რა სურათი შეიძლება მივიღოთ, რამდენად მოხერხდება ის, რომ ამ ადამიანებმა მიიღონ კუთვნილი ანაზღაურება. შეიძლება ობიექტების მეპატრონებთანაც საჭირო გახდეს მუშაობა და ასევე ის სექტორი, რომელიც თვით დასაქმებული იყო და თვითონ აწარმოებდა გარკვეულ საქმიანობას, რომელიც შესაძლებელია აი ამ სოციალური დისტანცირების გამო შეჩერდეს, აქ ინდივიდუალურ პირებთანაც თითოეულ შემთხვევაში იქნება საჭირო ინდივიდუალური გადაწყვეტა მოსაძებნი და ამაზე მუშაობა მიდის. ალბათ დღეს ხვალ იქნება უფრო კონკრეტული პასუხები. ჩვენ შევეცდებით შემდეგ გამოშვებაში მოგასმენინოთ უფრო მეტი დასაქმებულის პოზიცია, მათი მდგომარეობა, თუ როგორ ხედავენ ისინი მომავალ დღეებს და რა შეიძლება გააკეთოს ასევე სახელმწიფომ და მათ შორის დამსაქმებლებმა იმისთვის, რომ ამ ადამიანების უფლებები არ შეილახოს და გადაუხადონ შესაბამისი კომპენსაცია. მადლობა, ალექსი მეგრელიშვილი საუბრობდა პირდაპირ.